მე დათომქვია და 10 წლის ვარ. ჩემი ასაკის მიუხედავად უკვე ბევრი რამ ვიცი. მე ლიმფური ლეიკემიით ვარავად. და მკურნალობის ერთი კურსისთვის ბევრი სისხლი მჭირდება. ჩემთან ერთად პალატაში კიდევ ერთი ბიჭია, გიორგი. მას მიელოიდური ლეიკემია სჭირს. და სამკურნალო კურსის ჩასატარებლად მას უფრო მეტი სისხლი სჭირდება. რასაც ერთი და ორი ადამიანი ვერ გაიღებს. ესე იგი ჩვენს გადარჩენაზე უამრავი ადამიანის რუნავს. ისინი გმირები არიან. მე არ ვიცნობ მათ, მაგრამ ყველას დიდი მადლობა მინდა ვუთხრა. გახდი გმირი, გადაარჩინე კიდევ ერთი სიცოცხლე.